საქართველოს კულტურის სამინისტროში კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების ხელოვნებათმცოდნეებისა და არქიტექტორების მიერ შემუშავებული დეკლარაციას ბათუმის თოჯინებისა და მოზარდ-მაყურებელთა თეატრის მმართველი ეწინააღმდეგება. დეკლარაციის თანახმად თბილისში, მცხეთაში, თელავსა და ბათუმში 25 ობიექტის სამშენებლო სარეაბილიტაციო სამუშაოები უნდა შეჩერდეს. მათ შორისაა ბათუმის ფოსტის შენობა და თოჯინების თეატრი. მედია ჩარკვიანის განცხადებით თითქმის დასრულებული რეაბილიტაციის შეჩერება სრული აბსურდია. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს განყოფილების უფროსი მიჩნევს, რომ შენობების რეაბილიტაციის შეჩერებამდე აუცილებელია შეიქმნას სპეციალური კომისია, რომელიც გადაწყვეტს, როგორ უნდა დასრულდეს შენობების მშენებლობა. ამ თეატრის მშენებლობის დასრულებას ელოდება ჩვენი პატარა მაყურებელი, მთელი ქალაქი, მთელი საზოგადოება. ჩვენ ერთი წლის განმავლობაში შეხიზნული ვართ დრამატულ თეატრში, სადაც ვატარებთ სპექტაკლს ასეთ ვითარებაში, რაღაც 50 კვადრატულ მეტრში. ზოგადად ამ შეჩერებულ მშენებლობასთან დაკავშირებით აუცილებლად უნდა გაკეთდეს სპეციალური კომისია, რომელიც შემდეგ იმსჯელებს, რა სახე მიეცეს და როგორ განვითარდეს მოვლენები. ეს მშენებლობები უნდა გაგრძელდეს. ანუ იგივე რაღაც სახეცვლილებები მოხდება, ეს იქნება რადიკალური თუ რაღაც შიდა სამშენებლო ცვლილებები, შენობა ხო საბოლოოდ ბოლომდე უნდა მივიდეს, თუ რაღაც ხო დარჩება, თუმცა მშენებარე ობიექტი და დაკონსერვდება